მოგესალმებით, ეთერში გადაცემა ექიმი გირჩევს, მე ჟურნალისტი ნუკა სტეფნაძე ვარ. ბოლო სამი წელია მსოფლიო აქტიურად ებრძვის კორონავირუსს და ბოლო მონაცემებით, რომელიც დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის მიერ ქვეყნდება, საქართველოში სულ დაინფიცირებულია 1.792.109 ადამიანი, მათ შორის უკვე გამოჯამრთელებულად ითვლება 1.762.391 ადამიანი, ხოლო გარდაცვლილია და ვირუსი ემსხვერპლა 16.191 პირი. ეს მონაცემები მე ვარ გამოქვეყნებული სექტემბრის ბოლო პერიოდში. მიუხედავად ამ ციფრებისა, რომელიც საკმაოდ დიდია ისეთ ქვეყნისთვის, როგორც არის საქართველო, პატარა ქვეყანა საქართველო, დღემდე კიდევ სკეპტიკურად უყურებს მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი ვაქცინაციის პროცესს და ზოგადად კორონავირუს. ჩვენ სწორედ ამასთან დაკავშირებით ვისაუბრებთ და ეს იქნება ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი გახლავთ სამცხე-ჯავახეთში ერთ-ერთი ყველაზე აქტიური მოქალაქე, ასევე არასამთავრობო ორგანიზაცია დემოკრატიულ მე ხთა კავშირის წარმომადგენელი ჯაბა ნათენაძე. იგი ერთ-ერთი პირველი იყო ჩვენს რეგიონში, რომელიც აიცრა და საკმაოდ აქტიურად იყო ჩართული ზოგადად COVID პანდემიის პერიოდში მოსახლეობისთვის ინფორმაციის მიწოდების თვალსაზრისით. ჯაბასთან ერთად გავივლით სხვადასხვა საკითხებს, თუ რატომ გადაწყვიტა მან ვაქცინაციის ჩატარება და რამდენად მნიშვნელოვანი იყო ეს პროცესი მისთვის და რა აქტივობებს ატარებდა. მოგესალმებით ჯაბა, მადლობას გისმით გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჯაბა, თავდაპირველად რო აი ვისაუბროთ, როგორც უკვე აღვნიშნე, ერთ-ერთი პირველი იყავით თქვენ, რომელიც ასე ვთქვათ ვაქცინაცია ჩაიტარეთ და აიცერეთ. რატომ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება, რა გახდა ამის საფუძველი, ნუ რა მიგიყვანათ ამ გადაწყვეტილებამდე, რადგან ზუსტად ის პერიოდი იყო, როცა ყველაზე მეტად სკეპტიკურად უყურებდნენ ვაქცინაციას. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელ სმენელს, მადლობა მოწვევისთვის და ის შესავალისთვის, რაც გააკეთეთ ჩემს შესახებ. რაც შეეხება ვაქცინაციას, როგორც კი პანდემიის პერიოდი დაიწყო, ჩემი პირველი სურვილი რაც იყო, მე ღიათაც მაქვს დაფიქსირებული ოჯახის წევრებთანაც და მეგობრებთანაც, რომ ნეტა მალე გამოიგონებდნენ ვაქცინაციას, რომ შემძლებოდა რომ გამეკეთებინა და მარტო მე გამეკეთებინა კი არა, შესაძლებელი ყოფილიყო რომ გადარჩენილიყო ბევრი სიცოცხლე. მე თავიდან მჯეროდა და მესმოდა რომ არ შეიძლებოდა თანამედროვე სამყაროს ესეთი უსუსურობა გამოევლინა და რაღაცა გამოსავალი ნამდვილად იქნებოდა და ეს გამოსავალი საშინელ დღეებთან დაკავშირებით, რაც პანდემიის დროს იყო, ერთადერთი იყო ვაქცინაცია. ამიტომ ჩემი მოლოდინიც ზუსტად ეს იყო, რომ დავლოდებოდი, როდის გამოჩნდებოდა ვაქცინა. როგორც კი გამოჩნდა, რა თქმა უნდა, წავედი და გავიკეთე, რაღაცა კითხვები მეც ჰქონდა, რაღაცა შიშები მეც ჰქონდა, თუმცა ამის შესახებ ალბათ მოგვიანებითაც ვისაუბრეთ, თუმცა ეს ყველაფერი გადავლახე და მჯეროდა და დღემდე მჯერა, რომ ვაქცინაცია იყო ერთადერთი გზა, რომ როგორმე ეს საშინელი დღეები დაგვესრულებინა. კი ბატონო, მოგვიანებით აუცილებლად ვისაუბრეთ თქვენს ინფორმირებულობაზე და თქვენს ასე ვთქვათ კითხვებთან დაკავშირებით და მინდა გითხოთ, აი როგორ ფიქრობთ თქვენ, ჩემი სურვილი იყო თავიდანვე რომ აუცილებლად, აი თქვენი გადაწყვეტილება იყო თუ არა სხვისთვის მაგალითის მიმცემი, რაიმე თხომ არ გამოიხატა ეს, როდესაც თქვათ ანუ თქვენი ვაქცინაციით უფრო კიდე ხელი შეუწყეთ მოსახლეობაში, რომ სხვა საცრილიყო, ოჯახის წევრი იქნებოდა, ახლობელი თუ თუნდაც სხვა, რაიმე თხომ არ გაიხსენებთ ამასთან დაკავშირებით. კი, როგორ არა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ასეთი ფაქტი იყო, მე ვიყავი რაღაცნაირად წამახალისებელი ამისა და მე ამ პასუხისგებლობას ვგრძნობდი და აქტიურად ვიყავი ჩართული ამ ვაქცინაციის რეკლამირების პროცესში და მისადმი მოწოდების პროცესში აქტიურად ვიყავი ჩართული, იმიტომ რომ ხედავდი იმ შიშებს, რაც მოქალაქეებს ჰქონდა, თუმცა მე არასდროს ხაზგასმის და გადაჭრით არავისთვის არ მითქვამს, რომ აი მე ვიღებ ჩემ თავზე პასუხისგებლობას, რომ ვაქცინაცია არაფერს დაგიშავებთ, არა, მე ვეუბნებ მოდი რომ მოდი ერთად მოვიძიოთ ინფორმაცია, მოდი ერთად გავიგოთ ყველაფერი ის მინუსი პლუსი რაც გააჩნია ამ ვაქცინაციას და ამის შემდეგ მივიღოთ გადაწყვეტილება. მე ვეუბნებოდი რომ მე ჩემ თავზე ვიღებ პასუხისგებლობას, კი ბატონო, მაგრამ მოდი დამაკვირდით, მე ერთი თვე, ორი თვე, სამი თვე დამაკვირდით, თუ არაფერი მომივიდა, მე თქვენც აიცერით. რაც შეიძლება ის ვიყავი თუ არა წამახალისებელი, კი პირველ რიგში წამახალისებელი ვიყავი ჩემი ოჯახისათვის, ჩემთან პირდაპირ მხოლოდ იმიტომ აიცრა რომ თუ რამე ისეთი მოხდებაო, რაც შესაძლოა ამ ვაქცინამ გამოიწვიოსო და ის ჩემ ძმას დაემართებაო, არ მაქვს პრობლემა მეც და მემართოსო, მე რა თქმა უნდა მომყვნენ, დედაც მომყვა, ბებია ვერ დავითანხმე უბრალოდ რაც სიმართლე რო გითხრათ, ჩემი დის ოჯახი თავისი შვილებით, მეუღლით და ასევე ჩემი ახლობელი მეგობრები და
რაც ძვირფასი ადამიანები, მეზობლები პირდაპირ, აი როგორც მაგალითი ეგრე აღმიქვამდნენ და პირადათაც უწყობდი ხელს, იმიტომ რომ აი მე თვითონ მიყავდა, მე ვეუბნებოდი რომ წაყვანა, წამოყვანა და პიარის სურათების გადაღება და სელფი ჩემზე იყოს, ოღონდ თქვენ აიცარით, რომ აიცერით, რომ ყველანი კარგად ვიყოთ და ჯანმრთელად ვიყოთ, ანუ კი იყო წამახალისებელი ჩემს აქციელი სხვისთვის. Ei bătăno, n-am dulat, eșrat, cu niște talbat magram, zâli am beuri gădeni în toarcă, ușta dar cum am bulvar beuri, cine bude care de vistușa, stimulis mențe vii, cine bude, mîndre că itrat ai jabat, cu niște avit, irueli ai imperiu, ci meu cu am niște orice zâli, de sus scepticul a tu curăb de vaccinație, da, ca să pot avea de mașină, rode săt, dai îți cozogă de să cartoloși vaccinație, da, samțu haropact, da, am tva, trans municipal, deci zogă de dacă ți reși, medis gădor, cartet fale basculis mob, ai am imperiu, ci cu niște rogor picrot, pact Obriva ta, hlobi terti tu izgarnolo, bași, me rogoc mahsus, da, ce-ți activa tu ceri tam perioci, titkmi șețhda vaccinația, gansa cu trebit, ce-ți municipal, deci gansa cu trebit, ce-ți region și zalian didi gaulena muahtina am pactma, cu rogor picro, tai mașin, rogori mokveda, heli supleba, tunat ceandat suam, randena sorina bigevi gadat, găsim într-o pact obriva terti tu izgarnolo, bași, ce-ți anatrat, adevărat, tu ai sa trebi, o zalian minimaluri ciprebi. Ce-i zăbă da gai cătebinet concretul at imperioci, tu gai cătes, tu rogo ce ești mocala, ce ucură de tam dros, da de un rituals, dar aver gai cătes. Pact amarat zalien tragicul pact imohta, ce guașina sucula, mi arvit că roise tu și șariu arud, n-am dui la dau picrti meț, n-am dui la ce meșin da, piroele informație, informație arăt ca muit anestavat, sa medicină dat să se buleba am geandat, am imdenat, ai ușeșatul cu ahlar, te se informația de imdenat, arăt ore, te mogoați o despre la perida, tauidanu, tauian tuileb și ca ihlart, ne da mere ruagi ares, da mere rugamut, cu esul, sinanul ero esu keniti, esu keniti, sa cariho, esu chimiariho, anu, tauidanu, pactiro mohta, zalian, sudi, uda sașinele bai, o, ჩვენ ყველას გავიჩნდა დაუცველობის განცდა, გვეშინოდა ნამდვილად და ჩვენ შეგვეშინდა ელემენტარული იმისა, რომ ადამიანებმა, რომლებმაც ვერ შეძლეს საკუთარი თანამშრომლის დაცვა, საკუთარი სფეროდან წარმოსული თანამშრომლის დაცვა ვერ შეძლეს, როგორც დაგვიცავენ ჩვენ. Am იმდენად შოკი იყო ალბათ, იმდენად მოულოდნელობა იყო ეს ყველასთვის, თვითონ პერსონალისტვის, თვითონ მოქალაქეებისთვის, რომ კი ეს შიშები გაჩნდა. აი თავიდანვე რომ ხაზი გაესვათ, რომ აი ეს შეცდომა მოხდა და ამის გამო და მოხდა ეს ყველაფერი და არა აცრის გამო, იმიტომ რომ მას შემდეგ ეს ეგივე შოკი არაერთ ადამიანს დამართნია და უცებ გამოიყვანეს, იმიტომ რომ უკვე პრაქტიკა იყო, გამოცდილება იყო და ყველა ფრთხილობდა და კარგად მუშაობდნენ უკვე ყველანი რა და მობილიზებულები იყვნენ და ამ შემთხვევაში შეეშალათ, აშკარად შეეშალათ, ეს თვითონ აღიარებენ თავიანთივე სასამართლო პროცესები და ყველაფრით, მაგრამ უფრო მეტად შეეშალათ, როცა ეს ყველაფერი დამალეს, ხალხს არ უთხრეს და ხალხმა გამოიტანა მე უკვე თავისი დასკვნები. ამ თავისი დასკვნება გააკეთეს შესაბამისი გავლენაც და იმიტომაც შეწყდა და მერეც ძალიან ბევრი საუბრობდა, რომ არა იცრება, იმიტომ რომ იგივე პრობლემა. დღემდე ძალიან დაბალი ციფრები ფიქსირდება ჩვენს მუნიციპალიტეტში. ახლა მითუმეტეს შემცირდა, იმიტომ რომ რატომღაც გონია, რომ დამთავრდა და აღარ არის. Da, თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს ჯანდაცვის რგოლის და კონკრეტულად თქვა რაღაც იქ იყო მოხდა შემთხვევა და შეეშალათ. თვითონ აი ხელისუფლებას თუნდაც ადგილობრივს, აი რა შეიძლებოდა ამ შემთხვევაში გაეკეთებინა, რომ ის ციფრები გაზრდილიყო, იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი პერიოდი იყო, მაშინ შემოვიდა ვაქცინაცია, ეს იყო მარტის თვე და მაშინ იწყებოდა სრულიად საქართველოში. აი რა გააკეთა ამ მომენტში ხელისუფლებამ, რომ ეს ციფრები გაზრდილიყო და თუნდაც ეს შიშები ეს ფიქრები მოსახლეობაში გამქრალიყო. კი ბატონო, დადებითს ვიტყვი, რომ იყო თავიდან, რომ იყო მცდელობები, რომ ნამდვილად მოეხდინათ და უშოთ მოქალაქეების ინფორმირებულობა და რომ ხულღაც წაიხალისებინათ, თუმცა მინუსი იყო ის, რომ ალბათ საჭირო ინფორმაცია თვითონვე არ ჰქონდათ. მე არ ვამბობ წამყვალ გოლებზე, ვამბობ ყველა საჯარო მოხელეზე, შიგნით ვინც არიან, რომ მათ ვე არ ჰქონდათ ინფორმაცია და მათი უმრავლესობა შეხვედრებზე, შეიძლება თქვენს ყოფილხართ იმ შეხვედრებზე საუბრობ და რომ მე მაგალითად გადავიტანე კოვიდი, რაღაცა მინდა ავიცრა. დანარჩენები, ანუ თვითონ საჯარო მოხელეების რაღაცა მნიშვნელოვანი ნაწილი გადაჭრით მოქალაქეებს ვერ ეუბნებოდნენ, რომ აიცერი და კარგად იქნები. Da, ამიტომ თვითონვე არ იყვნენ მთლად მაგალითები. ბოლოსკენ კი დაიწყეს ახლა თვითონვე გაიკეთეს აცრები და რაღაცა, თუმცა
ჩვენ ადგილობრივ დონეზე რო არ დავაბრალოთ ეს ყველაფერი, ჩვენ ყავდა, რა ვიცი, ჯანდაცვის მინისტრი, რომელიც თვითონებში გაკეთებული დადიოდა და უბრალოდ ჟურნალისტები ახსენებდნენ, რომ მეორე დოზაც გასაკეთებელიო და არ იკეთებდა ცოცხალი თავით, და ყავდა და ყავს პრემიერ-მინისტრი, რომელმაც ისეთი განცხადებები გააკეთა, რაც არ ახალისებდა ამ პროცესებს. და როცა უყურებ, რომ აი შენთვის დაუშვათ რაღაცა თანამდებობრივად ავტორიტეტი ადამიანი ასეთ ნაბიჯებს დგავს, მე უკვე შენს შიშები გიჩდება, რომ იმას თუ არ აქვს ინფორმაცია, ესე იგი ნამდვილად არ იცის რა ხდება და მაგანაც შეაფერხა ეს პროცესი, რა თქმა უნდა. გასაგები. აი ჩვენ ვისაუბრეთ ახლა კონკრეტულ შემთხვევაზე, როდესაც მედდის ფაქტი მოხდა, მაგრამ ჩვენ თავდაპირველად თქვენს აღნიშნით, რომ კითხები მეც ჰქონდაო, სანამ ვაქცინის გაკეთებას გადავწყვეტდიო და გარდა აი ამ კონკრეტული შემთხვევისა, თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად იყავით ინფორმირებული, ვისი მხრიდან იყავით და რამდენად ასე თქვა სწორი ინფორმაცია ჰქონდათ მოწოდებული, ეს ხელისუფლების მხრიდან იქნებოდა ეს თქვენი მოძიებული, როგორ იყო როცა ვაქცინაცია ჩაიტარეთ და თავიდან როცა დაიწყო ეს პროცესი, მაშინ როგორ მიმდინარეობდა მოსახლეობაში ინფორმაციის გავრცელება, თქვენ როგორც ერთი მოქალაქე? თავიდან როგორც დავიწყეთ, ხო, ყველანი, მათ შორის მედიაც, ყველას ვიყავი დაბნეულები და არ ქონდა ამომწურავი ინფორმაცია. თუმცა შემდეგ უამრავი წყარო წამოვიდა და ამაში დიდი წვლილი მიუძღვის, რა თქმა უნდა, მედია საშუალებებს თქვენ და თქვენს კოლეგებს, იმიტომ რომ არა თქვენი წვლილი ამ ყველაფრის გავრცელებაში და მოქალაქეების ინფორმირებულობაში, ას ის შედეგიც კი არ გვექნებოდა, რაც გვაქვს, იმიტომ რომ მედია ყველა დღეს, ყოველ საღამოს, შუა დღეს ყველაფერს იწყებდა ამ თემით და ცდილობდა მაქსიმალურად მოქალაქეების ინფორმირებულობას. მე კიდე მქონდა, როგორც რიგით მოქალაქეს, არა როგორც სამსახურში, სამსახურიდან გამომდინარე, ჩვენი ორგანიზაციას ჰქონდა მცდელობები, რომ რამოდენიმეჯერ მოეწვიათ სტუმარი, რომელმაც დეტალურად ისაუბრა, ძალიან კომპეტენტური და ძალიან საზოგადოებაში დაფასებული ადამიანები და მედიცინის წარმომადგენლები იყვნენ, ვინც დეტალურად უხსნიდნენ მოქალაქეებს, თუ რა იყო ვაქცინაცია და რასთან ქონდა შეხება მოქალაქეებს. ჩვენ ამაზე გვქონდა არაერთი შეხვედრა, ჩვენ თვითონაც ვეჭდავდით, ვაკეთებდით ყველაფერს და ანუ თავის მხრივ მედიაც მუშაობდა, თავისთვის მუშაობდა სამოქალაქო სექტორიც, უბრალო მოქალაქეებიც, ნუ თვითმმართველობაც, რა თქმა უნდა, ეხლა აქ რო იყო სიტყოდა, რომ სოფლებში დავდიოდითო და ინფორმაციას ვაწვდითო და ნამდვილად აკეთებდნენ ამას. საკმარისი იყო ეს და მინდა გკითხოთ, რომ თქვენი ორგანიზაციასთან დაკავშირებით კიდევ თქვენ ოფისიც გაქვთ და ნინოწმინდა და ახალქალაქები, ჯავახეთი, რომელიც ყველაზე რთული არის ასე ვთქვათ ამ მხრივ, რომ ვთქვათ ინფორმაცია მივაწოდოთ ადამიანებს, აი აქ რამდენად იყოს სწორად მიწოდებული და მათთვის ასურველი ინფორმაცია, ანუ მათთვის გასაგებად, ანუ რამდენად იღებდნენ ეს ადამიანები ინფორმაციას და ვის მხრიდან ხდებოდა? თქვენი წვლილი ნამდვილად დიდი იყო, ვიცით, და იქ თქვენი ხელისუფლების, ანუ არა საკმარისი, იმიტომ რომ ჩვენ ყველას რომ დავუშვათ, ჩვენ კი შეიძლება ჩვენი შეხედულებით მაქსიმუმი, მაგრამ ეგ მაქსიმუმი რო გვექნა, შედეგიც სხვანაირ გვექნებოდა. უფრო მეტ მოქალაქეებს ექნებოდა სურვილი, რომ აცრილიყვნენ და უფრო მეტ დარეგისტრირებული ადამიანები და აცრილი ადამიანები გვეყოლებოდა. რაც შეეხება რეგიონს თვითონ, ჩვენ როგორც სამცხე-ჯავახეთის ჰაბ ორგანიზაცია დემოკრატმესთა კავშირი, ავიღეთ რაღაცა წვლილი პასუხისგებლობა ჩვენ თავზე, რომ რაღაცნაირად კოორდინირებული მუშაობა მოგვეხდინა არასამთავრობო სექტორსა, არასამთავრობო ორგანიზაციებს შორის და ამისათვის ჩვენ ეგრე როგორც ახლა ვმსჯელობდით იმაზე, თუ რა შეიძლება ყოფილიყო ჩართულობა იმისთვის, რომ გაზრდილიყო ეთნიკურ უმცირესობებში დაინტერესება და აცრის მსურველთა რაოდენობა, როგორ შეიძლება გაზრდილიყო. ჩვენ ამისთვის მივმართეთ კიდევაც, აი ხელისუფლების მხრიდან დაუშვათ, გაკეთდა რაღაცა ნაბიჯები, გადაიდგა, თუმცა მაგალითად ჩვენ მივმართეთ წერილით, რომ მათ ვთხოვდით მაგალითად ოპერატორები, რომლებიც პასუხობდნენ ცხელხას, ისინი ყოფილიყვნენ ეთნიკური უმცირესობების ენაზე მოსაუბრეები. ასევე როცა დაიწყო დაუშვათ რეგისტრაცია ასაცრელად, იქ იყო მხოლოდ ქართულად. ჩვენ ეხლა არ იყო დრო იმისი, რომ დაგვეწყო, რომ აუ ესინი საქართველოს მოქალაქეები არიან, უნდა იცოდნენ სახელმწიფო ენა და ამ დროს იყო სიცოცხლის საკითხი და არ იყო აუცილებელი ეხლა მაგაზე მსჯელობა, დიახ, სახელმწიფოს უნდა ეზრუნა იმაზე, რომ ეთნიკურ უმცირესობებს თავიანთ ენაზე შესაძლებლობა მისცემოდათ, დარეგისტრირებულიყვნენ. ეს თავიდან არ იყო.
Ara aripo, aripo, da, ce nu gavarțelet, ki devoat, ce smim artua, igive, taurobis sahelze, jandatul sa ministru sahelze rom, tohotes, gaitualisinot, andasuat operatorii romeli, sa ist somhurenaze, azerbaijanulenaze, taujdeba mokala kepta, da, ehmareba registrații, gaulașim toro, vinsk aus, imas mainz shows, ehelim, survel vinsk aus, ra, samtsu harut, hawida, namazet, aripo, amusul da reagireba, arts amovid, helisul plebis armadgen levista, amenat sratkmond, da, hawise burat, შეუშალა la fel. Tavis privește la etnicuri în țările sobești, ce colam vii, citruari, se nobrivi barieri, Matium Raulus, oba, Givenaira, tu ureps, uprometa, tu ureps, rusul enovan, televizie, ureps, propagandistul media, sașo alebeps, da, mati gaulina rodidi, aris, mi-ați gădat scotele baze, am mai spăcat, a ce ne vedeți, imitorul uprometa, ce e zleva, doba, gamu, ce hade minat, magali, tați, sputanic, istuis, vidre, gheve, paizeris, vaccin, istuis, amito, am șem trăuași, ce ne rahat snairat, da, bugeabna, im propagandistul mai informația, tunța maxim rodul de tru, șepți n-am de ghebodit, mat. Când organizația s-a mod o chartul, izogata, am s-a ghidat, de sahsen, am s-a ghidat, fac de mihomari, gorat, sahsen, de batra s-a ghidat, garda, s-a suplebas, informația s-a tot editra, o să ajungi ușoară, tai, când rogor mic condat, chimicia mă gauda, tu ai se mai mare, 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 organizația este pirueli, am perioadă ce dau șot, ai ho, bevri, oșem tovaro, ai chavik, etc. Elani, ragața, depresiul, punica, izarda, mukala, keus, gasuar, șezlo, ceni organizații, opirueli, mi-i stau etc. online training, ebi, chatareba, imi s-a tuis rom, aha, gazde, și s-a zleluat, mi-i se muda, tavianti energia, rugurhat, ca e harjata, tavianti, srakuia, kithoebis, tuis, matciarstabul, kithoebis, tuis, mirot, asuhebi, ce n-am istuis, pirueli, online training, ebi, rasta, ვიცხეთ, მან ტრენინგებში მივეცით საშუალება, რომ ამომწურავი ინფორმაცია მიიღოთ. გარდა ამისა, ჩვენ როგორც სამცხე ჯავახეთის ჰაბ ორგანიზაცია, გავაკეთეთ კოორდინირებული მუშაობა, საკოორდინაციო შეხვედრები არასამთავრობო სექტორს შორის და ჩვენი საერთო გადაწყვეტილებით, არ ვამბობ მარტო დემოკრატიის კავშირის, იქ იყვნენ სხვადასხვა ორგანიზაციები, ვინც მოქმედებენ რეგიონში და რომლებაც აი გამოთქვეს სურვილი, რომ ჩართულიყვნენ ამ საქმეში. ჩვენ ჩვენი შესაძლებლობებით, ჩვენ მაგალითად საინფორმაციო კამპანიას ჩავერთეთ რაღაცნაირად, რომელიღაც ორგანიზაცია სქონდა მატერიალურ შესაძლებლობა, რომ დაუშვათ რაღაცა კონკრეტული დახმარებოდა. იყო ორგანიზაცია, რომელმაც გამოხატა სურვილი, რომ დაუშვათ შევქმენით ეგრეთ წოდებული ცხელი ხაზიც, ჩვენი საკუთარი ცხელი ხაზი, სადაც მოსახლეობას თხოვდით, თუ ვინმე ისეთი იყო, ვისაც და მაგალითად არ შეეძლო გარეთ გამოსვლა, წამოლის ყიდვა, ან საკვების მიტანა, ან რაღაცა პრობლემები ჰქონდა, რის გამოც სახლიდან ვერ გამოდიოდა და თვითონ ვერ ახერხებდა, ამ ცხელი ხაზის საშუალებით ჩვენ კოორდინირებას უწევდით, რომ დახმარებოდით მათ. Pul finanțuratat, ჩვენც arătă că ჩაურიცხეთ ცხედ თანხები სხვა ორგანიზაციებმაც და აი მაქსიმალურად ჩვენი წვლილი შეგქონდა იმაში, რომ აი ტრანსპორტითაც ვეხმარებოდით, თვისაც ჭირდებოდათ სოფელ სოფელაც დავდიოდით და სხვადასხვა ენებზე ინფორმაციას ვაწვდით მათ მოქალაქეებს და ყველა მსურველს და რა ვიცი, მაქსიმალურად ვცდილობდით, ანუ ჩვენ ხო გამოცდილება არ ქონდა სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ არ ვიცი, მაგრამ პანდემიის პერიოდში ცხოვრების გამოცდილება ნამდვილად არ ქონდა და ამიტომ ჩვენს გზადაგზავს სწავლობდით ამ ყველაფერს, თან ისევ სწავლობდით, რომ არავის ჯანმრთელობისთვის საფრთხე არ შეგვექმნა პირიქით დახმარების ნაცვლად. Კასაკები, მადლობა დიდი და მე ჩვენს სმენელს მინდა უთხრა, რომ ჩვენ დიდი სურვილი ჰქონდა, რომ ჩვენს ეთერში ხა აქ ადგილობრივი ჯანდაცვის წარმომადგენელიც ყოფილიყო, თუმცა რატომღაც ვერ შეთანხმდა ჩვენი მოლაპარაკება გადაცემაში მონაწილეობისთვის, რომ უფრო დეტალურად გესაუბრო მაგალითად ვაქცინაციის პროცესი როგორ მიმდინარეობდა, როგორ არის, რა თქმა უნდა თქვენ ასე შეიძლება ვერ შეაფასოთ, მაგრამ თქვა როგორც ერთი მოქალაქე, როგორ ფიქრობთ, როგორ შეაფასებდით აი ვაქცინაციის პროცესს, რამდენად სწორად მიმდინარეობდა ჩვენთან? Კონკრეტულად აი ჩვენს მუნიციპალიტეტზე თუ კიდე თვისაუბრა ჩვენს რეგიონზე, როგორ ფიქრობთ, აი სწორი იყო ის მენეჯმენტის გათვლები, რაც ჰქონდათ? ჯანდაცვის გულისხმობ ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა კარგი იქნებოდა, ქონოდა ციფრები აქ და კონკრეტულად გესაუბრა თავიდან როგორ დაიწყეს, რა გართულებები ქონათ და ახლა რა ეტაპზეა, მაგრამ სამწუხაროდ თავიდან ვერ ხერხდა შეთანხმება. Თავიდან დაბნეულობა და პრობლემები ნამდვილად იყო, იქ გამოძახებებზეც იყო, იქ ვიღაცები ავად იყვნენ, საავადმყოფოში ადგილები, საავადმყოფოში ადგილები არ იყო და რაც შეეხება მენეჯმენტს და იმას, მე მაგალითად მე რომ მივედი და ავიცერი იქ
იქ სიტუაცია იყო ძალიან კარგი და დაალაგებული დაუშვათ, მაგრამ აი სხვებს როც აუყევი ამ შემთხვევაში, იქ უკვე რაღაცა რიგებთან დაკავშირებით რამე იყო ცოტათი შეფერხებები, რაზეც უკმაყოფილებას წერდნენ, მათ შორის ჩემს ჯგუფშიც არაერთხელ დაწერილა, რომ აი ეს რიგებთან დაკავშირებით რომ მოუწესრიგებელი იყო. Tumca ერთი შეხედვით, ახლა მე ჩემ თავზე რო ვისაუბრო, მე რომ მივედი იქ არ დამხვედრია ეგეთი ქაოსი, მაგრამ სხვები რო წერენ, ესე იგი იყო, ამაზე ვერ ვიტყვი რომ რაღაცა არ დამხვედრია, იქ არ იყო. Თუმცა მე რო წავყევი ზოგჯერ სხვებს აცრის გაკეთების დროს, მაგ დროს მე შევესწარი რომ რაღაცა ქაოტურად იყო თითქოს ეს ისინი. Თუმცა აი ეს ექიმის არსებობა იმ აცრის დროს გვერდზე რო გიზის და დაცულად რო გრძნობ თავს, რომ ის რაღაც რო შოკი გამოიწვიოს ან რამე რო გვერდზე დაგიდნენ, ეს ყველაფერი ნელა-ნელა დალაგდა. Თუმცა ზოგადად ახლა არავინ არ შემი, ნუ როგორ არ შემიწინამდებიან, მაგრამ ბევრშია ის მოსაზრება, რომ ჩვენ ხშირ შემთხვევაში ჩვენი სამედიცინო პერსონალს არ ვენდობით და გვეშინია მათი. Სამწუხარო ფაქტია, მაგრამ ხო, მაგრამ ჩვენ გვეშინია მათი, იმიტომ რომ რაღაცა შეიძლება ამ შემთხვევაში თითქოს უნდობლობა გვაქვს, თითქოს არა, ბევრი რაღაცა მაგალითის გამო უნდობლობა გვაქვს, რომ შეიძლება და რაღაცა და იქ აღარ ჩავეძიები და აღარ წავყვები იმ თემას, რომ თავიდან საიდან იფეთქა თვითონ ამ დაავადებამ და რისგან გამომდინარე და ის იგივე სამედიცინო დაწესებულება და მედიცინის წარმომადგენლებისგან რო გავრცელდა ისევ და რაღაცა სხვა სახეები მიიღო, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა უნდობლობას ზრდიდა ჩვენში. Მადლობა საინტერესო პასუხისთვის და ბოლოს მინდა გითხოთ, რომ აი საქართველოში ბოლო მონაცემები ჩვენ რაც გვაქვს, მოღებული სექტემბრის თვეში ფიქსირდება, სულ ვაქცინებული არის ერთი დოზით 2,930,677 ადამიანი, ხოლო ანუ ასე თქო სრულად ვაქცინირებული ორი დოზით არის 1,256,173 ადამიანი. რამდენად დამაკმაყოფილებელი არის ეს ციფრი ჩვენთვის, რომ ასე თქო პანდემია დასრულებულად ასე თქვა გამოვაცხადეთ და დამშვიდდით შედარებით და ასე თქვა რომ შევაჯამოთ, რამდენად გაართვა თავი ხელისუფლებამ, თქო როგორც ადგილობრივი, თქო როგორც ერთი მოქალაქე აქტიური საკმაოდ სოციალურ ქსელში და ძალიან ბევრი ასე თქვა თვალყურს ადენებს თქვენს პოსტებს და ასე თქვა თქვენს ორგანიზაციასაც. როგორ შეფასებდით აი ამ ციფრებით, ამ მონაცემებით ეს მდგომარეობა რაც ახლა ჩვენ გვაქვს, რამდენად სწორად გაართვა ის თავი ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა, ზოგადად ხელისუფლებამ საქართველოში? რა არის იცი, ხელისუფლებამ რამდენჯერმე გააკეთა, გადადგა ისეთი ნაბიჯი, რამაც აჩვენა რომ აი ახლა გამახსენდა რომ რამაც აჩვენა რომ ჩვენ ვინც კანონმორჩილი ადამიანები ვიყავით და ვინც რაც გვითხრეს იმას ვასრულებდით იქ თავისი ჩაკეტვებით, თავისი კომენდატისად, ყველაფერს, ვინც რაღაცას ვასრულებდით და ვცდილობდით რომ დავმორჩილებოდით იმ წესრიგს, რასაც გვიდგენდნენ, გამოგვიყვანა სულელებად. ფაქტი ნამდვილად ესე იყო, მე პირადად ეგრე სულელად გრძნობდი თავს, იმიტომ რომ პევრი მოქალაქე ახლაც შეხვდება ქუჩაში და გეტყვის, აგერ რაც რა არ გამიკეთებია, მაგრამ შვენივრად გადავიტანე და სადღაა კორონა და როი აიცერე, აი შერა მიიღე, შენ რა გააქვს, შენ რა რითი ხარ პრივილეგირებული ან რაღაცა და იქ იგივე ჯარიმები მიიღეს ამ მოქალაქეებმა და მეორე რაღაცა საარჩევნოდ მოუხსნეს ეს ჯარიმები, რაღაცა შერჩევითი აკრძალვები დაიწყეს, რაღაცა გაუაზრებელი რაღაც ქცევები იყო, რამაც ეს მოქალაქეებში ეს უნდობლობა გაზარდა და იმ მოქალაქეებშიც კი, ვინც მაგალითად ჩემსავით ენდობოდა იმ რეკომენდაციებს, რაც მათ ჰქონდათ, თავს გრძნობდი სულელად, იმიტომ რომ სულელად გამომიყვანეს, რომ იმან ვინც შეირგო, რასაც ქვია იმ აკრძალვების დროს, ის იგივე KP-ც, დროსწარებაც, მანქანის სიარულიც, იგივე კომენდატის საათის დარღვევით, იგივე რაღაცა 2000 ლარიანი ჯარიმებია, ეს რაღაცა ჯარიმები ესენ ისინ, ვინც აიღო ეს ყველაფერი მოუხსნეს, ლამაზად შეირგო ამან, კარგად არის ღმერთმა ჯანმრთელად ამყოფოს უყველა, ისიც კარგად არის, მეც კარგად ავარ, ოღონდ მე უფრო ცოტათი შეიძლება დავნევროდი ამ სახში ჯდომის და ამ ჩაკეტილებებისაგან. ამიტომ რაღაცა ეს დაუბალანსებული სიტუაცია ყველაფერში გვაქვს ჩვენ სამწუხაროდ, მაინდამაინც მანდ არ დავლაგდებოდით რა და ის რომ სიმშვიდის გარანტია იყოს ეგ ციფრები რაც გვაქვს, ნუ რა ვიცი, შეგრძნება არის რომ აღარ არსებობს. ეხლაც ადამიანები ავათხდებიან და ჩვენ გონია რომ აღარ არსებობს კორონა და უკვე იმდენად ცოდნა და გამოცდილება გვაქვს რომ მართავთ ამ ყველაფერს რა და უკვე აღარ ვაბრალებთ ყველაფერს კოვიდს. Da, ამიტომ უფრო სიტუაციიდან გამომდინარე გვაქვს ეს სიმშვიდე, ვიდრე ის რომ აი აცრილების რაოდენობა იმდენი რომ ყველანი დაცულებად გრძნობთ თავს, იმიტომ რომ როგორც გვეუბნებიან,
Mere ისიც არასერიოზულ იყო იდეაში, სიმართლე რომ გითხრათ, მე არასერიოზულად მომიწვენა რომ ორი დოზა გავიკეთე, მერე მესამე ბუსტერი დოზა, მერე მეოთხე, მეხუთე, მეექვსე და უკვე ძალიან არასერიოზულობაში გადაიზარდა ეს ყველაფერი და მაგრამ უკვე მეც გამიჩინა სურვილი რომ არანაირი ბუსტერის და დამატებების სურვილი აღარ გამიჩნდა, იმიტომ რომ რაღაცა უკვე არასერიოზული დამოკიდებულებას. Არასერიოზულად ალბათ მოწოდებული ისედაც ასე. თავიდანვე უნდა ეთქვათ რა, რომ ეს მოქმედებს 6 თვეში, შეიძლება ვიღაცამ თქვა, მაგრამ ჩვენამდე არ იყო მოწოდებული ეს ინფორმაცია. რომ მერე ყველა 6 თვეში ახლა ნემსები რომ უნდა ვირჭო, ახლა შეიძლება ისედაც გრიპის ვირუსზე ისედაც იცრება ადამიანი, ვინც ენდობა ამ ყველაფერს, მაგრამ იმას ვისაც კითხვები აქვს და ეჭვები აქვს, შე რო კიდევ ამას უმატებ, რომ სიურპრიზებად უჩენ რო კიდია ერთი დოზა საჭირო, კიდია მეორე დოზა საჭირო და რაღაცა ეს, რა ვიცი, არასწორი დამოკიდებულება იყო და უშლიდა ხელს პროცესს მთლიანობაში. აიც მიდიოთ იქამდე რომ თავიდანვე არ იყოს სწორად, ასე თქვა, მოწოდებული ინფორმაცია მოსახლეობისთვის. Უფრო მოირგეს თავის სიტუაციაზე, რომ თავიანთ სასარგებლოდ მოირგეს ეს ყველაფერი, ვიდრე რაღაცა გათვლილად ხდებოდა რა. მადლობა კიდევ ერთხელ საინტერესო საუბრისთვის, საინტერესო, ასე თქვა, თქვენი გამოცდილების გაზიარებისთვის კიდევ ერთხელ, რომელსაც ძალიან აქტიურად აკეთებ თქვენ სოციალურ ქსელში. მე შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ ჩვენ საუბრობდით კონკრეტულად ვაქცინაციის შესახებ. ჩვენი სტუმარი კი გახლდათ ერთ-ერთი ყველაზე აქტიური მოქალაქე და ერთ-ერთი პირველი ჩვენს რეგიონში და ჩვენს მუნიციპალიტეტში, სამცხე-ჯავახეთში და ახალციხეში, ჯაბა ნათენაძე, დემოკრატთა კავშირის წარმომადგენელი და უბრალოდ აქტიური მოქალაქე. ჯაბა კიდევ ერთხელ საინტერესო რჩევებისთვის. მე კი ჩვენს მოსახლეობას კიდევ ერთხელ შევახსენებ და მოუწოდებ, რომ ნამდვილად იცას ვაქცინაცია, განსაკუთრებით იმ ადამიანებს, ჩვენს ეთერში არაერთხელ გაჟღერებულა ექიმების მხრიდან, რომ ქრონიკული დაავადების მქონე ადამიანებს უმსუბუქებთ მათ ნამდვილად ვირუსის გადატანის პროცესს და რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ ვაქცინაციის ჩატარებისთვის. დაგემშვიდობებით დროებით, ჯანმრთელობას გისურვებთ.